სამედიცინო მარიხუანის გამცემ პუნქტ მედმენთან რიგია. ეს ადამიანები პირველად ცდილობენ რეკრეაციული მარიხუანას ლეგალურად ყიდვას. ეს ისტორიული მომენტია. ჩვენ საათ ნახევარია რიგში ვართ. ვფიქრობ გადასარევია, რომ შემიძლია მოვიდე და ეს გავაკეთო. შესანიშნავი დღეა. 1 იანვარს კალიფორნია მეექვსე შტატი გახდა, სადაც მარიხუანის რეკრეაციული მოხმარება ლეგალურია. თუმცა ჯერ ისევ ფედერალური დანაშაულია მისი მოხმარება, შეძენა ან შენახვა. მსოფლიოს სიდიდით მეექვსე ეკონომიკის და 40 მილიონიანი მოსახლეობის შტატის მიერ რეკრეაციული მარიხუანის დაშვება მისი ლეგალიზებისკენ გადადგმული მნიშვნელოვანი ნაბიჯია. მშვენიერი, როდესაც მარიხუანას პირველად ყიდულობ, ადამიანის უფლებებისთვის ეს გამარჯვებაა. გქონდეს იმის თავისუფლება, გააკეთო რაც გინდა, გამოხატო შენი თავი და ასევე კარგად გაატარო დრო. კალიფორნიელებმა ჯერ არ იციან, თუ როგორ მოხდება ახალი ბიზნესების წამოწყება, რომლებიც მარიხუანას გაყიდიან. თითოეულ ადგილს ამისთვის განსხვავებული რეგულაციები აქვს, თუმცა ის ბიზნესები, რომლებიც უკვე მუშაობენ, ძალიან დაკავებულნი არიან. შტატში მარიხუანა რამდენიმე მილიარდი დოლარის ოდენობის ინდუსტრიას შექმნის. ეს კანონიერი გაყიდვის პირველი დღეა, რეკრეაციული გაყიდვებისთვის დასავლეთ ჰოლივუდში. გარეთ დაახლოებით 150 ადამიანი დგას. ჩვენ მეტ ადამიანს ვეღარ ვიტევთ. ლეგალურად ზრდასრულ ასაკში მარიხუანის შეძენით გამოწვეული სიხარული აშკარაა. სანამ კალიფორნიის მცხოვრებლები ელოდებიან, როდის დაეწევა ბიზნესი მოთხოვნას, მათ თავადაც შეუძლიათ გაზარდონ ფსიქოტროპული მცენარე მცირე მოცულობით პირადი მოხმარებისთვის.